გამარჯობა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქარელის რაიონის სოფელ ბრეთის მეურნეობაში, ფერმერთან ბექა სულაშვილთან. ფერმერი უკვე 3 წელია თანამშრომლობს ბუნების ექიმთან და იყენებს აგროფორსის პრეპარატებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ მონიტორინგზე. ნაკვეთში არის სხვადასხვა ბოსტნეული კულტურები. გამოყენებულია კომპანია ვალაგროს და კომპანია ლებოსოლის სტიმულატორები, მეგაფოლი და ამინოსოლი, რომლის კომბინაციაც გვაძლევს იდეალურ შედეგს, რაც მოსავალზე პირდაპირ აისახება. განსაკუთრებით ესეთ სტრესულ პირობებში, როგორიც არის გვალვა, ხშირი ქარები, ამ ორი სტიმულატორის კომბინაცია გვაძლევს იდეალურ შედეგს კლიმატური სტრესების გადასალახად. ნაკვეთში გამოყენებულია ინსექტიციდი დეტოლი ემა, რომელიც უკვე შიდა ქარში დანერგილია როგორც სანდო ინსექტიციდი, რომელიც ებრძვის ხვატარს და გამოყოფ მასში სამ მთავარ თვისებას. პირველი ის, რომ იდეალურად მუშაობს მაღალი ტემპერატურის შემთხვევაშიც, არ არის რეზისტენტული და არ ებრძვის სასარგებლო მწერებს და ამასთან ერთად არის ფერმერებისთვის ხელმისაწვდომ ფასად. ჩვენი მთავარი სტრატეგიაა, რაც შეიძლება გავუზარდოთ მცენარის იმუნიტეტი, გავაძლიეროთ ის კლიმატური სტრესებისთვის, დაავადებების მიმართ იყოს უფრო მეტად მედეგი, რათა დაგვჭირდეს უფრო ნაკლები ქიმიკატის გამოყენება. ამ პრეპარატების ერთობლიობით ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ უკვე უხ მოსავალზე, რაც ჩვენთვის და ჩვენი ფერმერებისთვის ფინანსური კეთილდღეობის გარანტია.